וישמע יתרו כהן מדיין חוטר משה, את כל אשר עשה אלוהים למשה ולישראל עמו, כי הוציא אדוני את ישראל ממצרים. და მოისმინა ითრომ უფროსმა მიდიანისამან სიმავრმა მოშესამან. იგი ყოველირაც რომ დამართა ღმერთმა მოშესთა და ერთსამისა ისრაელსა, რადგანაც რომ გამოიყვანა უფალმა იგი ისრაელი იმის მიცრაიმისაგან. დაიყვანა ითრომ მოშეს სიმავრმა, იგი ციპორა მოშეს ცოლი და იგი ორი შვილები მისი, რომელიც რომ სახელი ერთისა ის არის გერეშომი, რადგანაც მოშემ ბრძანა ხიზანი ვიყავი მე შინა ქვეყანასა უცხოსა, და სახელი მის მეორესი კი ელიყეზერი, რომელიც ნიშნავს ღმერთი მამის ჩემისა, მომხმარე ჩემი და მან გადამარჩინა იმის ხმალისა ფარყოსაგან. და მოდის ითრო სიმავრი მოშესი და მისი შვილები და ცოლი მისი მოშესთან უდაბნოში, სადაც რომ ის იმ ადგილზე გაჩერებული არის არა ელოიმთა ღმერთისას. გამოუგზანა მოშეს ამნაირად: მე შენი სიმავრი მოვედი შენთან და ცოლი შენი და შვილები შენი ჩემთან არიან. და გაგრძელება არის ფარაშის, მოშე გადის, ხედავს ითროს და შეხვდნენ ერთმანეთს. რა არის ისეთი ყველაფრის დასაწყისში, ამაზე გავუსვამდი ხაზს. რა არის ისეთი ამ ფარაშაში? ითროს მონაქმედში, ამ ნაწყვეტში, ითროს მოსვლაში, რომელმაც რომ გამოიწვია, რომ ითროს სახელზე ასეთი ღირსეული ფარაშა, ასეთი ღირსეული მათან თორის ფარაშა, სადაც რომ ჩვენმა ერმა ღმერთის ხმა მოისმინა და უფალი გმეცხადა საისრაელოს. მეტი ღირსეული იქნებოდა, რომ ამ ფარაშისთვის დაერქვათ სახელი მათან თორა, ან ასერეთ ადიბროთ ღირსეული სახელი. რატო დაერქვა მას ითროს სახელი? რა იყო ითროს მონაქმედში ისეთი, რომ გამოიწვია ასეთი პატივცემა, რომ სეფერ თორამ ფარაშა ერთი დაუთმო ითროს და როგორი ფარაშა? ფარაშათ მათან თორა ასერეთ ადიბროთ, რომელზეც რომ მთლიანად სრულად ჯამაათის ყველა თუ ფარაშას ვკითხულობთ ჯამაათში, მაშინ ვალდებულია ყველა ფეხზე უნდა დადგეს და მოისმინოს თორის მიღება სინაის მთაზე 10 ცნების უფლიდან ჩაბარება საისრაელოზე. ეს არის საინტერესო. გავუსვამდი ხაზს, ვიტყოდი ერთს. ჩვენ წავიკითხეთ წასული ფარაშის ბოლოში ყამალეკის მოსვლა. ისრაელის შვილს გზაში დახვდა ყამალეკი და გამოუცხადა ყამალეკმა ისრაელს ომი. მოშე რაბენუ გამჩენის ბრძანებით იეუშუა ჩართავს მის თალმიდს მოწაფეს და ეუნება მას: წადი შენ შვილო, დაასუსტე ყამალეკები, დაიომე ყამალეკზე. ეს იყო პირველი ომი, რომელიც რომ ჩაატარა ისრაელის შვილმა იმის შემდეგ, რაც რომ ჩვენ ეგვიპტედან გამოვედით. აქედან მოდის სეფერ თორის დავალება. ფარაშათ ქით ეცეში არის დებარიმში ბოლოში. გამჩენმა დაგვავალა ჩვენ საერთოდ არ გვავალია არცდად, არასოდეს გასვლა და ომი, მაგრამ ერთი არის, რომელიც რომ დაგავალა თორამ. თუ ამ ერთს სადმე შეხვდები, შენ ვალდებული ხარ ომი გამოუცხადო, ეს არის ყამალეკები, რომლებმაც გამოვიდნენ იომენ ისრაელზე, ჩაატარენ პირველი ომი და ვაიჰალოშ იეუშუა ეთ ყამალეკ ვეთ ყამალეკი ხარევ. მხოლოდ აქ სეფერ თორამ ხაზი გაუსვა ფარაშათ ქითეცეში. რა არის მიზეზი და რატომ გვევალება ჩვენ გავიდეთ და ვიომოთ და მოსპოთ ყამალეკი? დაწერა თორამ აშერ კარხა ბადერეხ. რა არის კარეხა? გაგაცივა, შეაცივა, შეაგრილა ის დუღარე, რომელსაც რომ ერიდებოდნენ ერები, როგორც სეფერ თორაში წავიკითხეთ, როცა რომ ისრაელი შედის წყალში, იან სუფში, აზია შირ მღერიან, მათ შორის სიტყვებში ასე ამბობენ წინადადებით,. ამბობენ რომ შავე ყოყამი მირგასუნ ხილა ხაზიო შევეფელაშეთ მოისმინენ ჰერებმა სულ ყველანი განჯავრდნენ ქთოლება ეკიდებოდათ ფელეშეთში ქენაანში მაცხოვრებელ ხალხს ისრაელის ეგვიპტედან გამოსვლით, რადგანაც რომ უდიდესი მაშინდელი სამყაროში ცნობილი ერი ეგვიპტეს ხალხი დაამარცხა ისრაელმა ეგვიპტედან გამოსულმა. თუ ამალეკები იყვნენ, პრობლემაც რომ მსოფლიოს გული გააგრილა, სადაც რომ ყველანი ცხელები იყვნენ, ეშინოდათ ისრაელიდან. გამოვიდა გაბედა ამალეკმა პირველმა ისრაელს ომი გამოუცხადა, მის მოქმედებით კი გააგრილა ყველას გული მსოფლიოში. ხალხს მისცა გრძნობა ერებს, ისეთაც არ არის ძნელი ამერთან ბრძოლება. გავიდეთ, ვიბრძოლოთ და ხმალი გავაფრიალოთ ისრაელზეო. ამიტომ არის გამჩნევა ბრძანა პირველმა, რომელმაც რომ გულები გააცივა მსოფლიოში, რომელი გულებიც აკანკალებული იყო ღმერთისკენ და მის ერის დიდებისკენ. ეს არის ამალეკი, შენც ვალდებული ხარ, შვილო, სადაც რომ შეხვალ, იქნები, შაული იქნები, დავიდი ხარ, შენობა თუ სხვები, მაშიახის მობრძანებით ამ ერს ყოველთვის მეევლება. მაგრამ მოდით და დავკვირდეთ, ვინ არის ნაბაროთი, ზუსტად მეორე მხარე ამ ამალეკების. ეს არის იტრო. ვინ იყო ის ადამიანი, რომელმაც რომ მოწყდა მის ერს, მის რჯულს, მის ხალხს, მის ღირსებას, თავის ადამიანობას, რაც რომ გაჩნდა სახელი, მსოფლიო იცნობდა, აღიარებული კაცი პიროვნება და მან ყველაფერი გადადვა გვერდზე, შემოერთა ისრაელის ერს. აი ეს არის იტრო. გამჩენი ავალებს ეუნება შაულ მეფეს, ენგრეთ, როცა ამალეკზე გავიდა საუმრად, მისტერე კენის ხალხი, რომლებიც რომ შამამავლობა არიან, ისინი ითროსი და მათ ენგრეთ მოახსენე. მე არ მინდა რომ შენც მოყვე ამ ომს, გაშორდით ითროს შამამავლობამ ამ ხალხს ამალეკებს, არამც შენც მიგამატო მათზეო. და წერია იქ რომ მიმართა შაულმა და გაშორდა კენი, ეს არის ითროს შამამავლობა, მოშორდნენ მთლიანად ამალეკის ხალხს და მაშინ ჩაატარა შაულმა ამალეკის დიდი ომი. ენგრეთ უწერავს იქ სიტყვებში შაული კენის ხალხს ითროს შამამავლობას და თქვენ ქენით წყალობა თქვენთან შინა დროსა გამოსვლასა ჩვენსა ეგვიპტესაგან. შეკითხვა იბადება, რა წყალობა გააკეთა ითრომ ჩვენ ერთან, ისრაელთან, რათი ჩვენ გვჭირდებოდა ითროს დახმარება? გამჩენს ჭირდებოდა ითროს დახმარება რამეთი, რომ შენ ქენი წყალობა დამართე საისრაელოს კარგი კეთილით გიხდით შენ. მაგრამ წყალობა იმითი ქენი, რომ თუ ამალეკმა გამოვიდა და გააკეთა ცუდი და მოინდომა ერების გულის გაგრილება, დაისურვა მან რომ ერები შერაზმულიყო საუმრად ისრაელზე. შენმა მოქმედებამ ითრომ იცოდე, გულები გამოაღვიძა ყველასი და ხალხი ამბობდნენ, თუ ითრო, რომელიც რომ უფროსი მიდიანის, უდიდესი ნასწავლი, რომელსაც რომ მთელი ცოდნა ხოხმათ ბენე კედემი ხელში ეკავა, თუ ის კი მოწყდა თავის აბოდა ზარებს, თავის კერპებს და თავის ღმერთების სამსახურს და მან იცნო გამჩენი ღმერთი, მაშასა და ჩვენ სულ ყველანი ვალდებულები ვართ, რომ ვიცნოთ უფალი ისრაელის გამომყვანი ეგვიპტესაგან. რადგანაც რომ ითრო მისი მოქმედებით გულები გამჩენისკენ გააცხელა და ყველას გული გამოიღვიძა უფლისკენ. გამჩენმა ეს არ დაუვიწყა ითროს. ითრო იყო პირველი, რომელმაც რომ მოირჯულდა, პირველი რომელიც რომ გამოდის და გამჩენ ღმერთს შემოერთა. არ უიწყებს გამჩენი და ავალებს მოშეს მათან თორა, სადაც რომ დაიწერება გამჩენის გამოცხადება მსოფლიოსთან, ისრაელმა რომ მოისმინა, მე ვარ უფალი გამჩენი ღმერთი შენი. იმ პარაშაში ერთმება იმ პარაშას მთლიანად სრულად ითროს სახელი. ეს არის. პარაშატ იტრო. მთიდან გავიგეთ? რატო ერქვა პარაშას იტრო? აი ფილში. აფუხ ნაბარო თუ ამალეკმა ცუდი გააკეთა, იტრო მოდის მისი მონაქმედით აკეთებს ზუსტად ფუხ შებრულებულად ყველაფერს. გამჩემა ეს არ დაურიცხა იტყოს. საინტერესო არის. ორი მორჯულებული მსოფლიოში ყველაზე აღიარებულები ებრაელ ხალხში ვინც რომ იყვნენ, ვინ არიან? ერთი არის მამაკაცი, მეორე არის დედაკაცი. მამაკაცი არის იტრო, მას ფარაშა აჩუქენ სეფერ თორაში. მეორე არის დედაკაცი რუთი და მას კი სეფერი აჩუქენ მთლიანი, მთლიანად 24-იანში, რომელიც რომ არის წმინდა ნაწერები, სეფერ რუთს თავის ღირსეული ადგილი უკავია, შაბუკოტში ვკითხულობთ და ვიხსენებთ რუთის მოქმედებას. ორივე რუთი და იტრო რო გადააბრუნოთ, უკვე ერთ და იგივე გამოდის. იტრო, იუდ, თაფ, რეშ, ვავ. რუთი, რეში, ვავი, თაფი, იოდი. საინტერესოა. როსო ვსვამ, ხო იცი, ჩხილებში, ვინც რომ დაკვირვებულია და უკვირდება რასაც ვამბობთ აქანა, როსო ბოდიში. იმისთვის ვამბობ, რომ ცოდნე ხალხისთვის, ვისაც უყვარს სწავლა, ამასაც დაუკვირდეს ხაზგასმულად, რომ ეს საინტერესოა, მაინც საინტერესოა. გამოდის იტრო, მოდის ვაიშმა იტრო, მოისმინა იტრო, რაბები კითხულობენ მეხილ რაში, ენგრეთ არის განხილვა გემარაში, ასე ზევახიმში 16 ბრცელზე. გემარა წერავს რა მოისმინა იტრო. ნუ თუ მარტო იტრო მოისმინა, ჯერ ერთი შენ. ვაიშმა. მოისმინა იტრო, მოშეს იმავრმა, რაც რომ დამართა უფალმა მოშეს და ისრაელს. მსოფლიო მოისმინა. შამღუყა მივირ გაზუმ, ყველამ გაიგო. მაგრამ არის მოსმენა და არის მოსმენა. არის ყურით მოსმენა, არის გულით მოსმენა, გულის დადება. შემაღ ისრაელ ვამბობთ. შემელო კენ ვაშემეხა. დადგინა გემარამ, ასე ბერახოტშია მე-13 ბრუცელზე. შემაღ მოისმინე ყურის მოსმენაზე არ ელაპარაკი. გაიგე, გაგებაზე ელაპარაკი. მეხოლა შონ შათაშომეა. ყველა ენით, რომელსაც იგებ ყურით მოსმენაზე არა. კაცი მეკითხება ერთხელ ახალგაზრდობაში, ბავშვობაში, შვილო, რამდენი ენა გესმის? ყველა ენა მესმის, მეუბნები. ბარუხ ჰაშემ, ყური ვისაც უარ გა ყველა ენას მესმის. მაგრამ რამდენ ენას ვიგებ, სხვა საკითხია. სმენა ერთია, გაგება მეორეა. ვაიშმა არა ლაპარაკი ყურის მოსმენით, მაგრამ გულის დადებით. რას დაუდვა ითრომ გული, რას გაუსვა ხაზი, რა იყო ის წერტილი, რომელიც რომ იქ ნახა ითრომ გამჩენის დიდება, რომელმაც რომ ითრო გამოიყვანა და მოიყვანა გამჩენისკენ. სხვათა შორის ძალიან ასე გაკვირით, გაკვირით. ვინ არის ითრო? ჯერ გავიგოთ, ვინ არის? ითრო არის აბრაამ აბინუს შვილიშვილებისაგან, რო იცოდეთ. ეს წერია უნდა იყოს ბერეშიჩი 25 თავზე, ხო არ ვცდები. ვაიკახ აბრაამი შაუ შმა კეტურა. აიყვანა აბრაამმა ქალი, მოიყვანა ცოლი, რომელსაც სახელი ერქვა კეტურა. ვათელედ იქ არის მოყვანილი, ვინც რომ ეყოლა შვილები, რამდენი შვილი ეყოლა კეტურას? ექვსი შვილი. ხო წერია იქანა. მათ შორის მეოთხე ვინ არის? მიდიანი. მედან უმიდიანი. ხო არის იქანა მოყვანილი? ესე მიდიანი ეს არის აბრაამ აბინუს შვილებიდან, რომელიც რომ დაიბადა კეტურადან. ამა იოქშან მედან იოქშან იქანა, იოქშან სახელები აქვს ყეფა, ვაეფერ, შევა უდედან, მერე მოდის სამათი შვილიშვილები, ლეუმი ლეტუში, ყველა ამბავი წერია იქ. წერია იქ სეფერ თორაში. აბრაამმაო, რაც გააჩნდა აბრაამს ქონება, ეს არის მატერიალური ქონება, სულიერი ქონება. სულ ყველაფერი ჩააბარა იცხაკსაო. ვაითენეთ ქოლ აშერ ლო ლეიცხაკ. მაგრამ ველიბნე აბილაქშიმ აშერ ლე აბრაამ. ის ვინც რომ ყავდა აბრაამს ფილაქშიმები ხასები, ხასა, ეს არის კეტურა,. და ეს არის აგარი და ესენი ვინც რომ ყავდა, ნუ აგარზე შეიძლება ვთქვათ, რომ ცოლად ყავდა მოყვანილი. ასე ტყრია თორაში მაინც ცოლად ითვლება, მაგრამ კეტურა ითვლება როგორც ხასა. და ამათ საო კეტურას შამამავლობასაო, რა მიცა აბრაამმა რა დაუტევა ქონებაო და მიცა აბრაამაო საჩუქარიო რა სიბრძნე ასწავლა მათ. ჩააბარა შემოთტუმა. ესე იგი თუ რამე არსებობს მსოფლიოში ცოდნა, რომელიც რომ არის უარყოფითი ცოდნა, ასე ვლაპარაკობ. არის კედუშის მხარე, თორის, სიწმინდის, გამჩენის სამსახურის და ადამიანი სიწმინდით გამჩნდა რომ ახლოვდება, ეს არის ერთი ძალა. მეორე ძალა მოდის და არის პროტივი ძალა, მოწინააღმდეგე ძალა, რომელიც არის მთელი უბედურობა, რაც არსებობს ამ სამყაროში, ეს ყველაფერი არის ეს ცოდნა არის. ეს რო იცოდეთ. როგორც არსებობს ღმერთის სამსახურში 50 შარე კედუშა, ასე არის მეორე მხარეზე 59 შარე ტუმა. ესე იგი, მოდის ნააბაროთი. სულ ყველაფერი ეს ჩააბარა აბრაამმა, წერია. ჩააბარა ფილაგშიმები შვილები. ჩააბარა და მოიშორა. უთხრა: თქვენო არ აღარ ღირსეულებიო. ესეც ჩემდან უნდა გამოსულიყო აბრაამიდანო. ესე იგი, აბრაამიდან არის გამოსული როგორც დადებითი ძალა მსოფლიოში გამჩენის ცნობა და მის სამსახური, აბრაამში ცოდნა იყო მეორენაირიც. და ის კი მოიშორა ამითი ისინი, ჩააბარა, გაუშვა ისინი არცა ბენეკედემ, ასე მოყვანილი, ქვეყანასა ბენეკედემისა დაუკვირდით ბილყამი. თავისთავ რო იქევს ბილყამი და ამბობს მე ვინ ვარო, ბილყამი ვარო. რას ამბობს ბილყამი ფარაშატ ბალაკში? მინ არამ იანხენი ბალაკ მელეხ მოაბ მე არ ერე კედემ არამისაგან ჩამამიყვანა მე ბალაკმა მოაბის მეფემაო მამწყვიტა მე მთებისა კედემისაგან. ესე იგი ის იყო აკადემია ძველებური მთელი უბედურობის, ეშმაკობის, კუდიანობის, ცუდი ძალების. ეს იყო უდიდესი სამყარო, რომლის ყველაზე მაგარი მცოდნე ვინ იყო? ეს იყო მიდიანის ევი, რომელიც იყო აბრაამ აბინუს შვილებიდან, დაუკვირდით. და მათი ქოენი, ესე იგი უფროსი კაცი, ყველაზე მაგარი მცოდნე, პირველი ნომერი, ვინ იყო? ეს იყო ითრო. ესე იგი ვლაპარაკობთ დროზე, გავიგოთ რაზე არა. კაცი, რომელიც ყველა ძალები მსოფლიოში ესწოდა, იცოდა და ეს კაცი მოწყდება ყველაფერ ამბავ. მოისმინა ყურით, მაგრამ მისი მოსმენა იყო გულით. დაუდვა გული სასწაულებს, რაც რომ გამჩენმა დამართა საისრაელოს და მოშეს. დაინგრეთ მოდის ითრო და იღვიძებს გამჩენისკენ და კამათია გებარაში, რომელმა მონასწრემმა გამოაღვიძა. არიან ამბობენ, იამ სუფში რო შევიდა ისრაელის შვილი, ღმერთმა რომ მეწამული ზღვის წყლები კი 12 ნაჭრად გაჭრა ლეგოზერ იამ სუფლი გზარი და გაატარა მისი ერი, ამან გამოაღვიძა. არიან ამბობენ ყამალეკის ომმა გამოაღვიძა, იმიტომ თვითონ ყამალეკიც უბედურობაში და ამეშმაკობის ძალაში ძლიერი იყო და რო დაინახა ყამალეკი როგორ მოსპო საისრაელო, ესე იგი ყამალეკი იყო ყველაზე მაგარი კელიფა, რომელსაც უძახიან კაბალაში. კლიპა კაშა ბიოთერ. თუ ეს ცოდნა ეკავა ითროს და ეს იყო მეთაურე ამ ხოხმად ბენეკედემის, ამ აკადემიის ყველაზე მაგრა და ღრმად დამჭირავი და მიმღები ყამალეკები იყვნენ. იგივე და იგივე ყესავის შამამავლობიდან, რომლებიც სპეციალურად სწავლობდნენ და ეკრებოდნენ, მოდიოდნენ ითროსთან და მის ხალხთან მიდიანში, რო ესწავლათ ეს ძალები. რომ მოისმინაო, აქედან მოწყდა და დაიძახა. მე მინდა რომ შევუერთდი ამ ერს. ეს ყოფილა ამორჩეული ერი აკადოშ ბარუხუდან, რაც რომ დამართა მოშეს და ისრაელსაერსა მისა. წაკითხული მაქვს რაღაცა? მოშე რაბენუს რა დამართა გამჩენმა ისეთი, რომ ითრომ დაინახა და რაც რომ დამართაო გამჩენმა უფალმა მოშეს და ისრაელსაო. აქ არის მოშე და ისრაელი და ამაზე მე არ მინდა ახლა შევიდე ძალიან ბევრ ფილოსოფიაში, მაგრამ მათ შორის ერთი არის მოშე რო გადარჩა წყლიდან, ზღვაში რო ისროლა. დედამისმა რო ჩასვა კიდობანში და ფარაონს ბრძანებით რომ ბავშვები ყველა ისროლეთო წყლებშიო, დაახრჩეთო, ყველა ბიჭი დაბადებული ვაჟები არ დატევო ცოცხალი. იქ არის მოყვანილი რომ 10,000 ბავშვი იყო სულ ასრული წყალში, მაგრამ სულ ყველა გამჩენმა მოშე რაბინუსთან ერთად გადაარჩინა. მოშე რო ისროლენ ჩაუშვენ, იმ ჩაშვებაში იყო კიდე 10,000 ბავშვი. როგორც მოშე გადარჩაო, ეს ყველა ბავშვებიც გადაარჩინა გამჩენმაო. და ესენი რო დაინახა ითო ეს ხალხი გაიცნო, მოისმინა, ნახა, აი მეც იმ ბავშვებს ვეკუთვნი, მეც გადარჩენილი ვარ წყლიდან. და ეს სასწაულები გაუკვირდა. ამაზე ამბობს გულისხმობს თორა ლემოშე ულე ისრაელ ამო. რაც რო დამართა გამჩენმა მოშეც და მის ერთსა ისრაელსა. მეორე ფილუშით მოშეს ენა ქონდა მოჩლექილი განთქმულია. აი ამ მეგარგებ ნუ კურნობდა ლაპარაკში. მაგრამ იქ რო მოდის მოშესთან სალაპარაკოდ უდაბნოში, მოშე წესიერად ლაპარაკობდა. ეს ხო დაინახა იქ, რომ ეს კაცი მისი სიძე ენა მოურჩა. დამართა გამჩენმა სასწაული. დაიძახა, ახლა გავიგეო რომ მარტო ერთი გამჩენი ღმერთი არსებობს ამ ქვეყანაზე, რომელიც ბრძანდება ბუნების შემცვლელი, ჯანმრთელობის მომცემი, რეფუის ტანში ჩამგდენი, ყველა ავადმყოფ მეცა ჯანმრთელობა ამექენი რაცო. აიყვანა ითრო მოშეს სიმავრმა. ხო ვიცით რომ მოშეს სიმავრია. რატო დაწერა თორემ გაიმეორა აიყვანა ითრო მოშეს სიმავრმა ციპორა მოშეს ცოლი და მის შვილები და მოუყვანა მოშეს. ეწერა აიყვანა ითრო ციპორა მოშეს ცოლი და შვილები მისი. მაშინ საჭირო კიდე აიყვანა ესე იგი აიღო აიყვანა ითრო მოშეს სიმავრმა. მაგრამ დასაწყისში რა წერია? მოისმინა ითრო, ვინ არის ითრო? ქოენ მიდიან. მიდიანის უფროსი, რომელიც იყო კიდე მოშე რაბენუს სიმამრე. ესე იგი ორი ტიტული დაიწერა. ქოენი უფროსი მიდიანის, ხოთენ მოშე, მოშეს სიმამრე. ახლაო, როცა დაინახა ეს ყველა სასწაულები, ვაიკახ ითრო. ამ ორ ტიტულიდან რომელი ტიტული ამოირჩია ითრო? რომელი მიიღო თავის თავზე? რომელი გულთან ახლოს მიიკარა? ხოთენ მოშე. მე რომ მოშეს სიმამრე ვარ მეყოფაო. ნუ გაიტყვითო, მიდიანის უფროსი არისო, არ ახსენოთ ის ჩემი წასული, არ ახსენოთ ის უბედურობა, ჩემი აკადემია, ჩემი სწავლა, ინსტიტუტები რომ აქვს დამთავრებული უწმინდი რობის, ეს ყველაფერი მოშალეთო ჩემი ისტორიიდანაო, მე მარტო ეს მინდა ვაიკახ ითრო, რა იყო და მე რო ვარ სიმამრი მოშესი, ეს დამიტევეთო, მეტი არაფერი მინდაო. ორახანის ფილუშია, სხვათა შორის ორახან კადოშის ფილუშია. აიყვანა იგი ციპორა მოშეს ცოლი დაუბრუნა ის მოშეს. ციპორა მიდიანში ბრძანდებოდა. მოშე რაბენუ რო ჩადის ეგვიპტეში, ამჩნევი ბრძანებით, ჩაიყვანა ციპორა, ჩაიყვანა მისი ორი შვილი. შემოხვდა არონი გზაში. ეუნება არონი მოშეს. რათ მოყავსო შენ ცოლ-შვილი აქ? არ არის საკმარისიო პირველ ადგილებზე ვჯავრობთო ჩვენეო, ვინც რომ ეგვიპტეში არიან მონად, მუშაობენო, მსახურობენო, აგდებულები ვართო. შენ კიდე ხალხს გვიმატებო? და არონის სიტყვით მოშე რაბენუმ დააბრუნა ისინი უკან. ეუნება არ დარჩეთ აქ. რო დადგებაო, მე რო ჩამოვალ, გამოვალთ ეგვიპტედან, თორას მივიღებთ, მაგის შემდეგ შემოვალთ, შევერთდებით ერთმანეთსაო. და იმას რომ ეს ამბავი, ახლა როცა უკვე თორის მიღების დრო არის, მოდის და მოყავს ციპორა და მისი ორი შვილები მოშეს. სახელი ერთისა გერეშომი, რადგანაც დაიძახა გერა ითიბერე ნოხრია, მეორე სახელი ელიყეზერე რო იაბიბეყეზი, როგორც წერია სეფერ თორაში, წაღლაც. ეუნება ამნაირი სიტყვებით, უგზანის ითრო მოშეს, ჩემო სიძეო, ჩემო სიძეო. ციპორა არ დაივიწყო, ციპორა მენაშონ ციპო როგორც შიტი, თავის ბუდეს ტევსო, ადგილიდან ადგილზე იარებაო, ეძებს საწმენს, ამნაირად იარებოდა შენი მეუღლე ჩიტივითაო. გამოდიოდა ყოველ დღე, შეიძლება გამოვიდა ისრაელი ეგვიპტედან, გაიგებდა ამბავს, ჩიტივი ტრიალობდა კუთხედან კუთხეზე, გეგო, სად არის მისი ქმარიო? ბოლო-ბოლოს მისი ქმარი გამოვიდა, მისი ქმარი აქ არის უდაბნოში, მოგიყვანე დაგიბრუნე შენი ჩიტიო, მოვიყვანე შენი ცოლიო. სახელადაც ერქვა ციპორა, მაგრამ ჩიტივით იქცევოდა ამ ბუნებით, წასვლით, მოსვლით, გადახედვით, ძებნით, კუთხედან კუთხეზე მოწყვეტით, რომ ჩემი ქმარი ვნახო. შეიბრალე შენი ცოლი,. რომელიც რომ დაიტან ჯრა წელიწადია ქმარი არ უნახიაო. მე ვიცი მოშე შენ აღარ შიგნით გამოხვეული ყანანი ნებით ღურბლებში გამჩენდან ახლოს ბრძანდები შვილო. შეიძლება მატერიალურ ცხოვრებისთვის აღარ გცალია, გულიც აღარა გაქვს აგითქენაო, მაგრამ შეიბრალე ის სოლი, რომელიც რომ ჩიტივით გეძებდა, დღე და დღე იარებოდა შენ ნახვაში, რო ენახა მისი ქმარიო. და თუ არ შეიბრალებო შენ ცოლსაო, შენმა შვილებმა რა დააშავაო. სახელი ერთის არა არის გერეშო, მელაშონ გერხიზანი უცხო. შენი შვილი გერ გარვურ ურჯულო მორჯულებულად ითვლებოდაო. ბავშვები ეუნებოდნენ გარეთ, ვინა ხარ შენ, მამა შენმაც მიგატევა მიგაგდო. დაუგვირდი, ბავშვის გული დაიჩაგრა, შენი უფროსი შვილის გულიო. შენ თუ ციპორაზე იმდენად გული არ მიგდისო. შენ არ გინდა დაიმასო, რომ შენი ძველი ცხოვრება ბავშვი რო დაიჩაგრა, ბავშვმა ის მიხედეო. და თუ ისე გაგიცივ და გაგიყინდა გული, არც ამასაც უცემ გულს. მეორე ბავშვს რომ შენი ღმერთის სახელი ჰქვია. და სადაც რომ იარება ეს პატარა ბავშვი, ეკითხებიან რა ჰქვია სახელი? რას ამბობს ელიეზერ. რა არის ელიეზერ? ღმერთია ჩემი მომხმარე, რომელ ღმერთს ვგულისხმობო. და ბავშვის პატარა თინოკი ყოველთვინ ამბობს ელოეა ვიბეყეზრი, მამა ჩემი მოშეს ღმერთი, ის არის ჩემი მომხმარე. მამა ჩემმა მის ღმერთზე იგულისხმა. ამას ლაპარაკობს სად? სადაც რომ ღმერთს არ იცნობდნენ, აბრაამის ღმერთს არ იცნობდნენ, ემსახურებოდნენ კერპებს, ეთაყვანებოდნენ ხატებს და აქცევდნენ სხვადასხვა ძალებს ღმერთებად. და იქ გამოდის ეს ბავშვი და შენ ღმერთს იხსენებს. შენი ღმერთის სახელი მაინც დაიცავიო. თუ გული არ მიგდის ცოლისკენ და გულით გაგიცი და გაგიყინდა გრძნობები უფრო შვილისკენ. ნუ, რა მოხდა მერეო? შენი ღმერთი ხო გიყვარსო, რომელთანაც ურთიერთობ. ეხლაო მიხედე ამ შვილსაო. თუ მეკუთვნის როგორც სიმავრი, გამოდი ჩემს საპატიმსემოთაო. თუ არ მეკუთვნის როგორც სიმავრიო, შენ ცოლს ხო ეკუთვნისო. თუ არ ეკუთვნისო შენ ცოლსაო და მისთვინაც არ გამოდიხარ, გამოდი შვილებისთვინაო. მოშემ გამჩენთან მოილაპარაკა. რიბონო შენ ყოლამ რა გავაკეთო, როგორ მოვიქცეო. გამოვიდა წერილი, მოვიდა აგერ, ის არის ონლაინ რო წერია, ის არის. ჩამოვარდა ეს არის პირდაპირ მოშე რაბინუსთან დავარდა. ნუ სასწაული, წაიკითხა მოშემ წერილი, ახლა იქ რო გარეთ არის, ღურბლების გარეთ, მისი ცოლი შვილები მოყვანილი ყავს, რაფერ მოიქცეთ. გამჩენი ეკითხება. გამჩენი ეუბნება შვილო. შენ არ ცოლისთვის გახვალ, არ შვილებისთვის გახვალ. შენ გახვალ ითროსთვის, იმინა ითროსთვის, რადგანაც რომ იგივე მამა შენად ითვლება. თუ შენ ვალდებული ხარ პატივისცე მამა შენს, შენ ვალდებული ხარ პატივისცე სიმავს. თუ დედისთვის პატივისცემა ვალდებულია, სიდედრმა რა დააშავა იგივე დედა. დაგავალა თორა და წავიკითხავთ ამას არც ცნებაში. ქავედე და ვიხავე იმეხა. პატივი ეცი შენ მამას და შენ დედას. რამე თუ გაგიგრძელდეს შენ დღეები და წლები შენი და დაიმკვიდრო ქვეყანა, რომელსაც რომ უფალი ღმერთი შენი გაცდებს შენ. შვილო, შენ გახვალ, მაგრამ იმიტომ გახვალ, რომ თვითონ ითროს ეკუთვნის ეს პატივცემა. გამოდის მოშე რაბენუ ითროსკენ, დაინახა მოშეს გამოსვლა არონმა, სად მიდიხარ ძმაო? საპატივცემო ადამიანი მობრძანდაო, ჩემი სიმავრიო, გავდივარ სანახავადაო. გამოყვა არონი, აარონს გამოყვა მისი ოთხი შვილი. გამოჩნდა მოშე, აარონი და ოთხი შვილები. ეს დელეგაცია ექვსი კაცი, რომელიც რომ გადის და ყველა ხედავს ისრაელის წვერთეთრები ამათ გასვლას. რაღაცა ხდება საინტერესო, გამოიწვია აბათმა გამოსვლამ გარეთ, რაღაც საინტერესი, გამოყვნენ 70 წვერთეთრები და ამათ გამოყვა მთლიანად მთელი საისრაელო, რაღაცა ხდება გარეთ ბანაკიდანაო და შემოხვდა სულ ყველანი ითროს. ძალებს მიდრაში. პატივისცემა, რაც რომ რომ დაინახა,. არ არსებობს მეტი, რაც რომ გამჩენმა პატივი ანახა თავის ცოცხლ შვრაც ნახა ამ ისრაელის გამოსვლა. ერი ჯამაათ ის ყველანი ეს იქნება მაშიახი რომ მობრძანდება კიდევ დაბრუნდება მალე გვანახოს გამჩენმა, ასე იქნება მაშიახის მიღებაც, რომ გამოცხადდება მობრძანდა გოელი მაშიახისა ისრაელოსი, ამბავი წავა მსოფლიო ამღერდება ხეები ამოფუზული ადამიანი პირუტყვი ზღვა და მთები სამყარო მაღლაური ეს ყველა გაერთიანდება გამჩენს ქება დიდებაში და საისრაელო გავა ყველა და მიიღებენ მაშიახის პირს, მალე გვანახოს გამჩენმა ამენ. რომ მოისმინა ითრო მოშე და მთელი სასწაულობა ყველაფერი. დაიძახა მან ყათაიადაღთი ეხლა გავიგებ მეო რომ ყველაზე დიდი ბრძანდება ღმერთი ისრაელისა, იმის ყველა კერპებისაგან და ძალებისაგანაო. აქამდე მოსმენილი მქონდა ნაწილ-ნაწილად. მოვისმენ ეგვიპტეში სასწაულები, რაც ნე გემართათ. ნახე ჩემი თვალითაო, თვითონაც იყო ჩასული ეგვიპტეში. ნახულობდა ბევრ ამბავს. აგერ თქვენდან მოვისმინეო, რა დემართათ თქვენ მამებსაო, რაც დემართათ წინაპრებსაო. თქვენი გამოსვლა მეწამული ზღვის განახევრება, მანის ჩამოსვლა მაღლიდან. სლავი, რომელიც რომ ჩიტი, რომელიც რომ ხელში ბარდებოდა საისრაელოთა ჭამდნენ და ამას მოითხოვენ, ხო? გვინდა გვაჭამეო ხორციო, იმდენ მოგცემთო, შეაძახა გამჩენმა, ჩააბარა ხელში ეს წერი. ქართულად ზეუზახიან სლავ წერი, რომელიც გვეჭმება ჩვენ ტრადიციულად ვიცით საქართველოში, ჭამდით მაგას და ჭამთ დღევანდლამდე. ეს გამჩენმა მიცა. ეს სასწაულები ყველაფერი მოესმის, უყურებს ზოგი ესმის ხალხიდან. მოდის რომ მოშეს სიმავლე. გამჩენთანაო თქვენ ღმერთთანაო, მე მინდა რომ მოინათლო. და მოინათლა იქ. ასაბრით ნახეთ, იონათან ელყოზიელის სიტყვები, ასაბრით, ამიტომ არის ყურმარილი, გააკეთა, გააწყო. აქედან ვსწავლობ, სადაც მილად არ დება, ვალდებული არის იქ ყურმარილი გაიწყოს. რა წერია აქ თორაში? წერია ვაიავო აარონ. აარონი მობრძანდა წვერთეთრები საჭმელად პურისთვის ითროსთან ერთადაო. არ წერია იქ რომ გამოუძახა მათ. არ წერია. წერია თვითონ. კიდევ ვსწავლობ სხვათა შორის, ბავშვი როცა ინათლება, ჩვენ არ ვპატიჟობთ არავის, პირდაპირ რომ აი ცოდე პატიჟო მილა არის, არის ეს ალახაში ხო არის ცოდ შულხან არუხში. ქორწილი გვადროშება გვადროშ შვილმამავლის ქორწილზე კი პატიჟობთ ერთმანეთს. ხანუქად პატიჟობთ ერთმანეთს, მაგრამ ბავშვის მილა რო არის ვატყობინებთ. ცნობისთვის იცოდე, ხვალ მილა ტარდება. ზეგ მილა მაქვს. აი, შვილი შემეძინა, შვილი მეყოლა, რაც. ეს არის ცნობისთვის. და ამ და ამ ადგილზე ტარდება მილა, რო იცოდე მაინც. არ დაავალო ადამიანს. მოდი ეს ტარი იყავი. არის აქ მიზეზი, გემარაში არის ახლა, არ მინდა რომ შევიდე მაგას მსახიბში, არის მაგის გარკვეული მიზეზი თოს მოყვასგან. და რამას მოყავს შულხან არუხში მეორე დღეზე, სადაც რომ ეს ჰალახოდები წერია ბრიტმილის ჰალახოდები, მოყავს იქ გარკვეული მიზეზი. მეორე დღეს ითრო რომ შემოვიდა საისრაელოში, სეფერ თორა წერავს. დაჯდა მოშემ და გაასამართლა იგიერი. ვაიაყამო დაყამ დადგა იგიერი მოშეზე იმის დილისაგან ვიდრე საღამომდე სამართალში რომ მოდიოდნენ გასასამართლებლად. რა ამბავი არის აქ ისრაელში ხის სუნები ვაქცინით დაიწყო გაკეთება. ოჩერედები ხო? ხო შეწყდაო ცოტა ამბობენ რა ვიცი, მაგრამ ასეა, საერთოდ როცა ახალი რაღაცა ახლა სამართალი არის, გაუგებრობებია ბევრი. ეგვიპტიდან გამოსული ხალხი, ბევრი ანგარიშები ქონდათ გასაკეთებელი ძველი ანგარიშების დაწყობა, მამაპაპური თუ პირადი, ეს ყველაფერი მოდის მოშესთან და მოშე ყველაფერი ახლა ისწავლენ თორა, მიიღენ გამჩენიდან და ეს შეიძლება, ეს არ შეიძლება და დაიწყენ ალახოტების გარკვევა. კაცთან შეცდომაში ხო არა ვარ, ხო არ ეკუთვნის, გადავუხდი რაც არის და მოდიან სამართალი და ამაზე ხალხი დამდგარია დილიდან საღამომდე. დაინახა ითრომ, რასაც რომ მოშე უკეთებდა ერს. და ეუბნება მოშეს, რას უკეთებ ამ ხალხს? რატო ღლიო შენ თავსაო? და რისთვის ღლი ხალხსაც? დილიდან საღამომდე დამდგარი არიანო. რა გინდაო მოშე ეუბნება? რადგანაც რომ მოდის ჩემთან იგიერი და ეძებენ, კითხულობენ უფალსა ღმერთსა ამის კანონებს. კიელაემ და ბაელაემ. აქ ვინც რომ კარგად კითხულობთ სეფერ თორას და უკვირდებით სიტყვებს, დაუკვირდით რომ დაიწერა ცოტა არა გრამატიკულად. კი ელაემ და ვარ ბა ელაი, თუ აქვე მათ, რომლის საუბარი, ესე იგი კამათი, გაუგებრობა მოდის ჩემთანაო. უნდა დაიწეროს თუ აქ გაუგებრობა უმრავლესობის ენით, მოდიან ჩემთან. თუ დაიწყო უმრავლესობის ენით, გააგრძელე უმრავლესობის ენით. ან თუ მარტივი ენით წერავ ერთის ენით, გააგრძელე ერთის ენით. მაგრამ დაიწყო უმრავლესობის ენა და მერე გადავიდა ერთობის ენაზე. კი ელაემ და ვარ. მათ თუ ექნება საუბარი, მოდის ჩემთან. ვერ გავიგე, რატო არის ეს ენით? რამოდენი ფირუში. პირველი, კი ელაემ და ვარ. თუ რამე საუბარი აქვე გაუგებრობაო, მოდის ჩემთან გამჩა. მოდის ჩემთან, ეს არ არის ხალხზე. თუ ექნება მათ კამათი გაუგებრობაო, გამჩენი მოდისო ჩემთანაო და მიცხადებსო ვინ არის მართალი და ვინ არის თუ არის. მე არ მჭირდებაო ძალიან გასამართლება, მოწმების მიღება, ხალხის ჩარევა, აი შენ ვინ ყავს მოწმე, სად არის კონტრაქტი მოწერილი ხელის, არაფერი. გამჩენი და რომ მოდისო ბრძანება ჩემთანაო, ეს არის მართალი და ეს არის მტოვანიო, ჩქარა წვედა შემოდია რა, რო გინახე ახლა მაღაზია ხო? პურების აღება, პურების, აი გოგასა პური დადო ფული წავიდა. და მოდის და მოდის სერეტნა, რო იტყვიან, თვითონ მიმდინარეობს და მოდის. მარტო აცხადებს მოშე რამე, შენ ხარ მართალი, შენ ხარ მტოვანი. ამ წავიდა. შელომოც ასე იყო, სოლომონი. შემოდიოდა სასამართლოში ხალხი, არ ჭირდება ველაპარაკი. შენ ხარ მტოვანი, შენ ხარ მართალი. გამჩენი ცხადებოდა პირდაპირ ამათ, ამიტომ წერია. კი ელაემ და ვარ, თუ აქვე მათ საუბარიო, მოდის ჩემთან, გამჩენი მოდის ჩემთან. ერთი პირუში. ხო მეორე კომენტარ ვაკეთებ. რატო წერია კი ელაემ და ვარ უმრავლესობის ენით? მოდის ჩემთან ერთობის ენით. ბა ელაი მოდის ჩემთანო თვითონ სამართლის პატრონიო. არ მიაგავსო ისრაელში ჩატარებული სასამართლოები ჩემთანაო მოშე ეუბნება იმ დროს იმ სასამართლოს, რომელსაც შენ იცნობ. რატო? საერთოდ სამართალში ორი კაცი რომ მოდის. რაზე არის დევა და ჩხუბი? ეს ამბობს ჩემი არის, მეორე ამბობს არა, ჩემი არის. ზეო მერქულაშელი, ზეო მერქულაშელი, კამათობენ ხელში უკავიათ. ხო, ჩემია, შენია. ჩხუბი მიდის რისია. ჩხუბი მიდის რისია. ეუბნება მოშე იტროს, ჩემთან ასეთ სამართლელი არ მოდის. ჩემთან მოდის ნააბაროთო. იმხელა სიწმინდეზე არის ხალხი მისულიო. თვითონ მოდიან და მეუნებიანო. ეს ქონებაო ჩემი არ არის. და მე მინდა რომ დაუბრუნო მის პატრონსა. და მერე მე უნდა გამოუძახო იმ მეორეს, იმისათვის რომ მიკუთვნებით მიუკუთვნო მისი ქონება, ისიც ამბობს არ არის ჩემიო, ეს ამისი არის. ესე იგი ნააბაროთი არის ამ ხალხის ერთმანეთში კამათიო. არა შენია, არა შენია. არა იმაზე რომ ჩემია, ჩემია. გილჯებიან, ჩემია თუ შენია, არა. შენია ძმაო, წაიღე. მეორე არავით არის. არ შემარგოს გამჩევა, არ არის ჩემი, შენია. ესე არის მიდრაში მოღალილი. მე მაგვემდება ამაზე ალექსანდრ მაკდონელის ისტორია. წაკითხული მაქვს მიდრაში, მიდრაშ კოელეთში. ალექსანდრ მაკდონიელი ჩავიდა მსოფლიო და იცით რომ ხელში ჩაიგდო მთელი მსოფლიო. ახალგაზრდა ვაჟკაცი 32 წლის ასაკში უკვე დაიმყრო ხელში მსოფლიოს დიდი ნაწილი ადგილები. მათ შორის ამბობენ ასეთი განხილვა არის თალმუდშიც არის მაგ მოყვანილი და მიდრაშიც არის მეტად. რომ ერთ კუთხე ადგილზე მოვიდაო ალექსანდრიო და დაინახაო უზარმაზარი ვებერთელა გალავნები, რკინის გალავნები, შესავალი ვერ იპონა. და ესმის ხმა შიგნით ხალხი ლაპარაკობენ. დაუსვა შეკითხვა. შესავალი სიდან არის, სიდან უნდა მიუდგეო ამ კუთხესაო. ეუბნებიან, ეს არის ღმერთის მონაკვეთი კუთხე. აქ მარტო წმინდა ხალხი შემოვლიან. ზეა შაყარლა ადონაი, ეს არის ჭიშკარი გამჩენის სახლისკენ. მარტო ჭიშმარიტები შემოვლიან, ბოროტები აქ ვერ შემოაღებენო, ვერ შემოვლიანო. შენო ჭკვიანი კაცი ხარ ნასწავლი, მაგრამ ძალიან დიდი ბოროტი ადამიანს. ისე. რა ქვია ამ ადგილსაო? ეს არისო დაბლაურის სამოთხეო, განყედელი. ჩემმა მასწავლებელმა არისტომ იცის ეს ადგილიო? არ ვიცითო თუ იცის. რო ჩავალო საბერძნეთშიო, რაფერი დავაჯერო არისტოს მასწავლებელს, რომ მე აქ ვიყავიო. მამეცით რაღაცა ნივთი, რომ წაუღო უსროლენ ადამიანის თვალის მსგავსი. თვალის მსგავსი. თვალი კი მიაგავდა ზუსტად ადამიანის თვალს, გალავნიდან უსროლენ და დაინახა შეშინდა. რა არის ესეო და? ადამიანო, თვალი გაქვს ძალიან დიდიო და შენი თვალი ვერ ეძღებაო. ამიტომ ეს არისო მოგეცით ისროლეთო ადამიანის თვალის მსგავსიო. ადამიან გაგაჩნია მანათი, გინდა ორი. როცი რომ ორზე. ორი მოგცა გამჩენმა, არ არის საკმარისი, უკვე გადადიხარ ექვსზე. ექვსი გაქვს, გინდა 20. ესე იგი, შენი თვალი ვერ ძღება ვერასოდეს. წაკითხული მაქვს გაგაონ ბენ იშ ხაის ნაწერებში მაქვს რაღაცა ნახული ესე. ერთხელ ბავშვი დედა და მამა გაუშვა რო ეყიდნენ რაღაცა საყიდლები მაღაზიაში, დუქანში და მიცენ ბავშვს 200 მანათი. ჩავალი შრო იყიდეო და პროდუქტი იყიდეო, გამოიწერე ყველაფერი, გამოგზავნე სახლისკენაო და 200 მანათი მისცენ. მიდის ეს ბავშვი იარება, ნუ ფიქრები აქეთ იქით გზაში მღერის და ეს ფული გაუვარდა ბავშვს ჯიბიდან. ნუ ქვიშა იყო რაღაცა და რაღაცა და არც გაუცია გური, თვითონ ჩამოჯდა რაღაცა, გამოუვარდა ჯიბიდან და მერე მივიდა მაღაზიაში, ე ბიჭო, ფული არ არის, არ ჩანს. მე ყველაფერი დატვირთდა, ყველაფერი რაღაცა იქ ჩემ სხვა დააბრუნა ადგილზე ყველაფერი, მთელი პროდუქტი, რაც ქონდა აღებული, სულ ყველაფერი თავის ბადახუმებში, მაგრამ ტირის, დამჯარია გვერდ და ტირის. ჩამოიარა ერთმა კაცმა. შვილო რა გატირებს? რაზე ტირიხავ? ფული დავკარგეო. 200 მანათიო და დედა რომ მივიდე და სახლში და რომ დავინახოს დედამაო, რა პასუხი გავცე დედაჩემსაო? სად არისო ახრაიუთი ადამიანი? რომ უნდა იყო შენ რასაც გაძლევენ ის ცოტა ყურადღება რაღაცა. მეო ვერ მომიქეც ესე რა. ამაზე ტირიხარ შვილო, რამდენი იყო 200 მანათიო? ამოიღო კაცმა 1000 მანათი და მისცა. ჩაიდევე ჯიბეშიო, წადი პროდუქტი იყიდე და წადი სახლში. ამ ბავშვმა ჩაიდვა ეს 1000 მანათი და იარება, იარება, იარება იმ ქუშასთან, სადაც ძველად კი არ მისულა მაღაზიაში. პროდუქტის საყიდლად აღარ მიდის. ეკითხება, ჩამოიარა ამ კაცმა ნახევარი საათის შემდეგ და ე ბიჭი ნახულობს კიდე, ე ბიჭი ტრიალობს სიგანა მუზივი. რას აკეთებო და ჩემ 200 მანათ ვეძებო მაინცაო, 200 მანათ რომელიც დავკარგე. შვილო 200 რო დაკარგე გავიგე, მაგრამ რაღაცა ხო იშონე მაინცაო, მე ხო მოგეციო 1000 მანათიო. კი, მაგრამო ის რო არ მეკარგაო, ეხლა 1200 მექნებოდაო. დაუვირდი. აზრი. შენ რო ის არ შეგეკარგაო შვილო, ვერ შეგიბრალებდიო. 1000 არ მოგცემდიო და 1000 არ გექნებოდაო. დარჩებოდი 200-დაო. თვალი რატო გაქვს დიდიო? შენეო შენი ბედი რაც არის, ბარუხ ჰაშემ შენი მოიგე. 1000 მოგცა გამჩემ 200-ის ნაცვლად. წადი მშვიდობით. ეხლა ვისაც გამჩემმა დააწერა, ის იპოვნის მაგ ფულსაო, გაიგე? ადამიანის თვალი. ახლა ამხელა პარადოქსი არის. თვითონ ამ ბავშვის ლაპარაკში. ახლა თვითონ ვერ უკურდება, მაგრამ ბავშვი ბავშვია. ის რო არ მეკარგაო, 1200 მექნებოდაო. სინამდვილეში რო არ დეკარგა, 200 დარჩებოდა. 1000 აღარ ექნებოდა. მაგრამ ეს არის ცხოვრება, ცხოვრება. ეუნებიან ალექსანდრ მაკდონიელს, ადამიანო გაიგე. შენი თვალი ვერ ძღება ვერასოდეს, ამიტომ გისროლეთ თვალის მსგავსიო. წადი წაუღე შენ მასწავლებელ არისტოს ანახე, გააგებინე რა ყოფილა ადამიანის ბუნება. აი, ეს არის გაკვეთილი, რაც უნდა ისწავლო. ეუნება ამათ კითხვას უსვამს, ავადმყოფობა ჩვენი ადამიანების ვისწავლე, მაგრამ რა არის წამალი ამ თვალის უბედურობას რა დამწყნარებსო? შეკითხვა დაუსვა ამათ.. უსროლენ ზეიდან კიდევ მეორე საჩუქარი. რა არის? ნაილონია რაღაცა პატარა, ქახალდი, შიგნით ყრია რა მიწა, ცოტა მიწა. რა არის ესო მიწა არისო? მარტო მიწა არის ადამიანის თვალის დამამწყნარებელიო. სანამ ცოცხალი ადამიანიო, მის თვალი ვერაფერი ვერ დაამწყნარებს. სულ ლო ალეხემ შეჭამა, თვალი ჭამს, ადამიანი ყველაფერს უყურებს და ყველაფერს. ალექსანდრე მაკედონიელი ჩადის ამ ყველა მსოფლიო კუთხეში. მივიდა ერთ ადგილზეო, ესე წერს მიდრაშში, მიდრაშ კოელეთში ვარ, ხო, თუ მიდრაშ მიშპატიშიც უნდა იყოს რაღაც. და წერია რომ მეფე კაციას, ასე ერქვა სახელად, სახელმწიფოს ერქვა კაცია. ეს არის აფრიკაში რაღაც. ალექსანდრე ძალიან ყველგან სადაც შევიდოდა აწყობდა უნდოდა სწავლა. სწავლობდა, კითხულობდა წიგნები, დაწერილები, წმინდა ნაწერები თუ ჭკვიანური, ეს იყო მისი მისწრაფება ყოველთვის. აწყობდა ეს სწავლა სამართალი როგორ მიმდინარეობდა იმ სახელმწიფოში. მეფეს ეუნება მე მამწონსო ძალიან თქვენი სახელმწიფო, დავინახეო თქვენი წყობა, ჩაცმა, დახურვა, მშენებლობა, არქიტექტურა, ყველაფერი მე მეწონა ძალიან, მაგრამო მეტად მაწყობს და მინდა ვისწავლო თქვენი წყობა სამართლის როგორ მიმდინარეობს. სამართალი რო გექნებაო, ხალხის გასამართლებაო, დამიძახე მეო და მინდაო ვნახო როგორ სამართლდება თქვენ. მართლაც იყო სამართალი მეორე დღეს და გამოუძახენ ალექსანდრე და სამართალი არის რაღაცა უშნო სამართალი. კაცი მოდის, მეო მიწა ვიყიდეო, ამდენი და ამდენი ჰექტარი ჩემ მეგობრიდანაო. პატივცემულ ვალოდიადანაო. ვალოდი ამბობს, კიო, მართლიაო. მეო მივყიდეო. პირველი ამბობს, მიწა ვიყიდე. მაგრამ მიწაში რო დავიწყე მიწის თოხნა, ბაღვა, გამოჩნდა უზარმაზარი ქონება. ეგ ქონება ჩემი არ არისო. მეო მიწა ვიყიდეო ამბობს ერთი. მაგრამ მე არ მიყიდია ის ქონება რომელიც ატყვია მიწაში. ესო არა თქვენი არისო, გამყიდველის არის. გამყიდველი ეკითხებიან, შენ რას იტყვიო და მოახმაროს გზია გამჩემაო. მე არ ვიცოდი მაგ რა ქონება იყო და რა გამჩემა მაგას მიწა აპოვნინა ბედნიერად ახმაროს გამჩემა. ესე იგი, აბერაც მუშე რა ვამბობ. ეს ამბობს შენი არის. მეორე ამბობს არა შენი არის. იმას გაჩქობა ჩემია, მამეცი, წაგლეჯვა, წაღება, წართმევა, არაკანონიერად მითვისება. აი იგე არასამართლით განლება, ამაზე რა ლაპარაკი. ნააბაროთ, წადის ძმაო ბედნიერად მოგახმაროს გამჩემა შენია, მიდის სიგანა ჩხუბი არა ძმაო, რაში მინდა შენი ქონება, არა ძმაო, არ მიყიდია, მოკლედ ამაზე მიდის ერიდება და ალექსანდრე უყურებს ამას ცირკ. დაინახა კაციას მეფემ, ალექსანდრე გაკვირებული. რა გაკვირებსო ბატონო და საინტერესო სამართალი არისო. ჩვენთანა ყველა არისო წაღებაზე, წაგლეჯვაზეო და აქანაო გაცემაზე, გაცემაზე ვერ გავიგე. რა სამართალია ეს? და ეკითხა რა აინტერესებდა ალექსანდრე რას გააკეთებდა ეს მე კაციას მეფე. ხო, განაჩენი ხო და გამოიტანოს რაც შენ ამბობ არა, რაბი ბატონო რაბი შენია, რაბი ამბობს არა ბატონო რაბი შენია. წაიღე, რას გადაწყვიტავს მეფე? ხო, სამართალი მეფემ ბრძანა დავბრძანდით, მოსამართლეებმა გადაწყვეტილება მივიღეთ. აი რა არის გადაწყვეტილება? შენო გამყიდველი ეკითხებიან. ბიჭი ყავსო? კიო. მყიდველი ეკითხებიან, გოგო ყავსო? კიო. რამდენი წლის არის შენი ბიჭიო? ნუ 20 წლის იქნება დაახლოებით ცოტა ხანშიო. შენი გოგო 17-ისაო. დააქორწინეთო ბიჭი და გოგო. და ექონება მაგათ მიეცი. დამთავრდა. ალექსანდრე უყურებს. თუ კამათმა ჩხუბმა გააკვირა პირველად, ამათი სასამართლოში მოსვლა, ხა განაჩენმა გადაწყვეტილმა სულ ვაფშე გამოიყვანა ყოლოფიდან. და ამან უკვე ალექსანდრემ როცა გამოაჟღერა არაკმაყოფილება სამართლიდან და განაჩენიდან, იკითხება კაციას მეფე, რატო რა არის აქანა ცუდი გადაწყვეტილებაო და თქვენთან არაფერი გადაწყვეტილებით ამასა? ალექსანდრე ეკითხება. ჩვენთანაო თავ წავაცლიდი ერთსაო, მეორესაცაო და სახელმწიფო ჩაიბარებდა ქონებასაო. ეკითხება მეფე იმ კუთხის, იმ დაკარგულ ადგილის, ქალაქ კაციას მეფე. ეკითხება ალექსანდერს: ბოდიშიო, თქვენთანაო პირუტყვი არსებობსო? კატა ბოდიში ძაღლი არსებობსო? კი კაცო. აბა ერთ რამეს გეტყვიო, თუ თქვენთან მოწვიმსო და წვიმა ჩამოდისო, არა იმიტომ რომ ღირსეული ხალხი ხართ. თქვენ ერთ ხალხ არაფერი არ ეკუთვნისო. ალბათ იმ ჩიტისთვინ, კატისთვინ და ძაღლისთვინ წვიმავს და შემთხვევით თქვენ სარგებლობთ. აი დაუკვირდით, ეს მიდრაში. ჩემ ნაწერებში მოყოლი რაღაც. ეს ამბავი იყო უდაბნოშიც. უდაბნოში ისეთ სიწმინდეზე იყვნენ მისული ხალხი. ეს ჩემი ქონება თუ არ არის, არ მივიკუთვნებ. არ მოვკიდებ ხელს. ეს თვისება მოდის იმ ხალხში, რომელიც რომ არის წმინდა ადამიანები. რო იციან რომ გამჩენი ბრძანდება მეფე ყოველთვის. ის ბრძანდება მამცემი. ის ბრძანდება ჯილდოს მამცემი. და თუ გამდიდრები მე არა წაგლეჯით, არა წართმევით, არა მოპარვით, არა სიცრუით, არა გადაგდებით, არა მოტყუილებით. თუ გამჩენიდან გაწევი ადამიანო, გამჩენი მაგას მოგართმევს. რაც შენია, იცოდე შენია. რაც გეკუთვნის, მაინც შენი იქნება იცოდე. და ის იყო გრძნობა ხალხის უდაბნოში, როცა ისწავლენ მოშე და თორა და იმხელა სიმდიდრეში ცხოვრობდნენ. იმხელა ქონება მისცათ გამჩენმა. მიცრაიმიდან გამოტანილი, მერე ზღვაზე ნაპოვნი, მერე გამჩენმა ზღვაზე კიდე გამოუჩინა ქვეყანა ამოყარა ზღვამ, სასწაულობა წერია მიდრაში. თუ რამე არსებობდა მსოფლიოში, ყველაფერი ამოყარა ზღვამ და ყველაფერი მისცა ისრაელის შვილებმა. ყველაფერი. მაგონდება ახლა პროსტო მაგონდება სიტყვაზე. ის დამაგვარი. რაბი ხაიმ ბენ ყატარი. მასი ასეთი. არ დაჯდებოდა ოჯახში პურ არ გაშლიდა, პურმარიგი არ გაიშლებოდა თუ არ ყავდა შაბათს სტუმარი. შაბათ მით უმეტეს, შაბათი. მთელი კვირის განმავლობაში, რა თქმა უნდა, რომ ხელგაცემული ძალიან გამშლელი ხელის ცედაკის გამტანი, ნუ როგორც ყველა ადამიანს ევალდებულება, მაგრამ შაბათი არ მოხდებოდა მის ოჯახში, რომ ადამიანი არ ყოფილიყო სტუმრად მოსული ვინმე. არ არსებობდა. გაუშვებდა მოსამსახურეს, დაძებნე თუ ვინმე სალოცავში მოსულია ვინმე საზღვარგარეთიდან, ქალაქგარეთიდან, თუ ვინმე სახლი ჭირდება, ბინა ადგილი თავი დადვას, საჭმელი, სასმელი, ჩემი სტუმარი იქნება შაბათს. ერთხელ, ბევრი რო არ გავაგრძელოთ, ბევრი გაფხიკის შემდეგ, რო მთელი ქალაქი გაიფხიკა და ხალხი გაუშვა, ჯო კაცი არ გამოჩნდა, არ არის რაც. შაბათს შემობრძანდება 5:30-ზე. 2 საათი მოვიდა შუა დღის, მოდიან ყველა გაგზავნილები. ბატონო რაბიო, ვერაფერი ვერ ვიპოვნეთო, ვერამ ვერ ვიპოვნეთო, ვერ ვხედავთო ვერაფერს. გადაწყვიტა რაბი, ცოლეუნება, მე წავალო ჩემითაო, დავიწყებო ძებნასაო და დაიწყო, შემოაჯდა ფაიტონს და ჩამოატარა მთელი ქალაქი. ბოლოს ბევრი რო არ გაგრძელდეს. მივიდა სასაფლაო რო არის საფლავები, იქანაც ჩაიარა იმ კუთხეში. ხედავს, ერთი ახალგაზრდა დამდგარი არის, აი ჩაცმულ დახურული ეროვნული სტილით, ეროვნული ჩაწყობით, გალსტუკი, ბედნიერად, ჩაბარცნილი, კარგად, ჩაბარცული ბედნიერად. ატყვია რომ ადგილობრივი არ არის, ეს ხდება ეს ამბავი მაროკოში. ატყვია რომ ეს რაღაცა საფრანგეთიდანაა ჩამოსული ვიღაცა სტუმარი, ან ისპანეთიდანაა ჩამოსული სტილიშია. მოახლოვდა მას რაბი, დაინახა რომ ტირის ეს კაცი. ტირის და ბღავის და საფლავთან დგა და მოუხმო ყურით და ეს ამის ლაპარაკები მოისმინა, რათ მინდა სიცოცხლე, მამაჩემო, შენ საფლავთან აგერ დარჩე მიჯობნია ტირის და ამის სიტყვები ამას რაბის ესმის გვერდიდან კაცო. მოახლოვდა შვილო, რა მოხდა, რა არის? რატომ გაქვს ხელი აღებული ცხოვრებაზე? წამობრძანდით ჩემთან, მოდით, მოისვენეთ, დალაგდით, დამშვიდდით, კუთხე, ადგილი, გაუშალენ, რა თქმა უნდა, ხელა, ჩაი, ყავა მიქნება, რა ტირის. მეო ისე ცუდი ამბავი დემემართაო,. მე ვეღარ მორჩებიო, ვეღარ გამოვალო. ჯავრი და დარდით ჩავკვდებიო, გადავყვები ჩემ ქონებასაო და მოუყვა. შენ იცნობდიო მამა ჩემსაო რა მის ეკითხე. მამა ჩემი იყო აქ ცხოვრობდა მორიზი იყო სახელადაო ასე და ასე. აბრძანდა 25 წლის წინეთაო. კიო კაცო, ამას თქვენ ო შენ ბავშვი იყავი მაშინო კიო. მივატევეო აქაურობაო და წავედიო და ბარუხაშემ დიდი ქონება ვიშონე საზღვარგარეთო და მთელი ჩემი ნაშუარი ნამაგარი ცხოვრების მანძილზე შემოჭრილი ფული ყველაფერი ჩამოდანში მქონდა ჩადებული ყველაფერი და ჩამოვედი პარახოდიდან ჩამოდივარო და რო ჩამოდივარო ვიღაცამ მამარტყა ხელიო და მაინდა-მაინც გამივარდა ხელიდანავე ჩემი ჩამოდანივითაო პატარა ისავე, ნუ ჩემი ქონება ყველაფერი წყალში ჩავიდა, გადავხტი წყალში. ზებნა დაუწყე, მაგრამ ვერაფრად ვერ ვიპოვნეო და ამაზე ტკიილი ვარო და მხავის და ამბავ შენ რა ვის თან უყვება, თან ტირის, თან ლაპარაკობს, თან ვერ ლაპარაკობს. ამი უთხრა. შრამი შვილო შეგიძლია მანახო ადგილიო, სადაც რო მაგამავე მოხდაო, კი. ეყვანა ჩქარა შაბათის შემომბრძანებას უყვია 45 დაახლოებით. და რამი ხედავს ამას, დამშვიდებული არ არის, მთელი შაბათი რო ალეყებ, ეს ძალიან ცუდად იქნება. ცუდ ხასიათზე და არ უნდა რომ ცუდ ხასიათზე შაბათს შეხვდეს. გაიყვანა რაბიმ დააყენა ზღვის ნაპირზე, ეუნება ამას დავკვირდი კარგადაო. ხა ლოცვილობ მე. ლოცვას დავიწყებ. ამოიყრებაო ზღვიდანაო რაღაცა რაღაცეები. ახლოს შენთან იქნებაო. რომელიც არის შენი იმას მოკიდე ხელი. ილოცა რაბი და დაიძახა ამ სიტყვებით. ზღვის ანგელოზო, ზღვის ანგელოზო, გაფიცებ მე შენეო. რაც ამ არემარეში, ამ კუთხეებში არის ქონება ჩაყრილი, დაკარგული, ან ვიღაცას გავარდნილი ხელიდან და შენში მომხდარი, სულ ყველა ამოყარე ეხლავეო. დაიწყე ჩქარა მოყრა შაბათი მობრძანდებაო, რო არ მაქვს. ამოიყარა ბიჭო ზღვიდან რო გინახია როგორც უცბად წყალში რო გაჩნდება ბუოთ და დაიწყებს და ტალღებივით ამოიყრება და იწყებს წყალი ჭუღუნ და ამოიყარა და იყრება რაღაცები და რაბი იკითხა შენი ხო არა არა სანამ ის ამოვარდა ის პატარა ჩამადანია აი ჩემი ქონებაო მოკიდა ხელი და რაბი უთხრა შვილო ბედნიერადაო და წამოდი ხა შაბათი და ესე იგი სიწმინდე არ მოდის აერზე. ადამიანი რომელიც რომ ძალიან მაგრად მიკრულია გამჩენთან რომ სამსახურში კედუში სიწმინდით იცის ვინ ბრძანდება ყოლმის პატრონი, რომ ეს ქვეყანა არ არის უპატრონო და რაც მინდა იმას არ არსებობს, რაც მე მინდა გავაკეთო, არ არსებობს. ყველაფერზეა სამართალი. ყველაფერს უყურებს მაღლაური თვალი. ყველაფერს წერავს მაღლაური ხელი. ამ გრძნობაზე კაცი რო არის და ამ გაგებაში ცხოვრობს, მაგას შეუძლია მერე სასწაულები დაეტაროს. იავოელა იაღამ, როცა მოვლიან ჩემთან იგიებიო, იდრო შელოინ, მოშეუნება ითროს, არ მოდის ხალხი, სადე ვარ საჩხუბარად, მაგრამ ეძებენ ღმერთსა და მის კანონსაო. ამიტომაც თუ ექნება მათ საუბარი რაიმე, რომელიც რომ მათი არ არის, ბაელაი მოდის ჩემთან და მიმხელს. ეს ამისია ბატონო რაბი, დაბრუნებით მინდა რომ დაუბრუნო. ასეთი სამართლები მოდის ჩემთანაო. ვეშაფათი გავასამართლებ მეო, კაცს და მის მეგობრის შორისო. ვაცნობ მე მათ კანონებსა ღმერთისას და თორებს ამისა. ეონება ითრო, ყველაფერი კარგია ჩემო სიძეო, მაგრამ არ არის კარგი. ხალხიც იღლება, შენც იღლები. კარგია რომ ასამართლებ, მაგრამ ჯობს რომ მოსამართლეები დანიშნო. ამისმინე კარგად კათა შემაღბეკოლი, მოусმინე ჩემ სიტყვებს, გირჩევ მე შენ და ღმერთიც თუ იქნა შენთან და ღმერთმაც თუ დაასკამა და მიიღო ჩემი რჩევა, შენ უნდა იყო გამჩენთან, შენი სამსახურია გამჩენთან ყოფნა, გამჩენთან სიახლოვე. ხალხს გაასამართლებს ხალხი,. მძიმე საკითხი რაც უნდა იქნება, ვერ წყვიტავენ, შენთან მოიტანებენ, იმას შენ გადაჭრი, შენ გადაწყვიტა. ო ასე იქნება იცოდე? ვეგამქოლა ამაზე ალ მეკომო იავობ შალომ. ეს ერიც ყველანი იმეთა და ვარაზდე თაყასთე. ამ საქმეს ენგრეთ მოაგვარებ. ეს ერიც მის ადგილზე ყველა მშვიდობით მოვლიანო და შენც გაუძლებ ყველაფერს. ალახა ბრძანებს. ძმა მოყავს ეს ძმა, სეფერ მირათენა არი, მას მოყავს ეს ილხოთ ბრახოტში უნდა იყოს. ილხოთ ბრახოთ არ მასუს, მე მგონი 226 ხო არ ვცდები. არ დამიჭიროთ სიტყვაში. ეს უკვე დიდი ხანია რომ არ გადამიხედია მაგ ალახაზე. კაცი კაცს რო ლოცა კაცი. უნდა უთხრა ლეხ ლე შალომ. მშვიდობისკენ იარე. გზაზე კაცი რო გადის ლეხ ლე შალომ. და კაცი რო მოდის იტყვიან ბა ბე შალომ. ახლა მიცვალებულზე იტყვიან იავო ბე შალომ, იანუ ხუყარ მიშკევოთან ბე შალომ, მშვიდობით მოვიდა. მაგრამ ცოცხალზე იტყვიან მშვიდობისკენ მიდის. რატომ? არ აკმარო ადამიან რასაც მიაღწია. გალოცე სიტყვით რომ კიდევ უკეთესობისკენ წაისვებს. ლეხ ლე შალომ, მართებით სიკეთისკენ, მშვიდობისკენ, უკეთესობისკენ. მაგრამ მიცვალებულმა უკვე თავისი მოიარა, დაამთავრა, მკვდარია, ბა ბე შალომ. მაშა სადამე აღარ შეკითხვა იბადება. ით რო ეუბნება მოშეს. იმეტა და ვარაზე თაღასე, თუ ეგრეთ გააკეთებო, ვეგამქოლა ყამასე, ყალ მეკომო იავო ბეშალომ. ისეთენით ელაპარაკება, როგორც მკვდარი ლაპარაკებიან. ვისაც დამთავრებული აქვს საქმე ამ ქვეყნად უკვე და მიდის იმ ქვეყნად. მშვიდობას იბარებს, გაიგე? ვეგამქოლა ყამაზე ყალმეკომო იავო ბეშალომ. უნდა ეთქვა ვეგამქოლა ყამაზე ყალმეკომო იელეხ ლეშალომ. რას ნიშნავს? ეს მაგ ბავშვობაში წაკითხული სეფერი არის რიბი ელიეზერ პაპო. ასე ვთქვა სახელად, ბულგარიაში დიდი რამ მიზარდებოდა. ამ სეფერს ჰქვია სახელად პელე იოღეცი. აქ აქანა ხორებში ხო არ ვცდები? მაქვს ერთი ძველი საქართველოდან ამოტანილი და მაქვს აქანაც შეძენილი. რაბების ჩვენ, იმიტომ საქართველოდან ვამბობ, რომ ჩვენ რაბე გვიყვარდა ამ თორის წაკითხვა. აქ არის დიდი კაი რჩევები საერთო ცხოვრებაზე, ადამიანობაზე, მოქმედებაზე, ურთიერთობაზე, ცოლი ქმარი, მამაკაცი თავის შვილებთან ერთად, დედაკაცი შვილებთან ერთად ურთიერთობა, რძალი, გაიგე? ოჯახში როგორ უნდა მოიქცეს რძალმა ქმართან თუ ქმრისიანთან. ყველაფერი კანონები ცხოვრების, ჭამასმა დახურვა, რაღაც ყველაფერი, მოკლედ, აღევლიცემა, სულ ყველაფერ თემაზე ლაპარაკობს ეს დარიგებებია. პელე იოღეც, კაი მრჩეველი. ასე ქვია სახელად, რო გადათარგმნოთ ეს ივრითულიდან გამოდის კარგი მრჩეველი, სასწაულის მრჩეველი. ასე ქვია ამ თორას. მაქვს წაკითხული ეს, აი, ეს სიტყვები. რაღაცა. იშვიათად რომ მაგას მაღასები ეწევა. არავითარ. მაგ წიგნი არის თორა დარიგების, კანონების, ზაკონების, მხოლოდ ერთი მოყავს თუ ორი სულ მთელ თორაში. მათ შორის წერს, რომ ადამიანი თუ ადამიანს სხვისი ქონება აქვს ხელში, არაქაშრად, არც იმ ქვეყნად რომ მიდის, ვერ ისვენებს. ამიტომ მოდის გილგული. გილგული. აგერ ვხედავთ. შორ არ წავიდეთ. კაინმა მოკლა ებელი. წაგლიჯა წართვა კაინმა ებელს, რაც ჰქონდა ებელს, ყველაფერი, რა თავის ქონება, ცხოვრება, სიცოცხლე. სულ ყველაფერი. ხო იცით რა, ეს დილიბრეთორები უკვე, ნუ, ხო, იოთე მეტი ნაკლები, ცოტა გაშიფრული მოსმენილი გაქვთ ყველას. არ შეიძლება. სამჯერ დაბრუნდა კაინი გილგულში. ნეფეში როახი ნიშან. რო იცოდეთ. რაფერ დაიწერა იქ, რო დაწყევლა გამჩემა კაინი. რას ეუბნება? ქიშიყათაინ იუკამ კაინ. შენ კამას. იცოდე სხვადასხვა თაობები აი. მაქანა გარემიზებულია. სამი, რომელიც იყვნენ ნეშამა, რუახი, ნეფეში. კაინის. ძირითადი ესენი.. კაინის ნეშამა ვინ იყო? იტრო. ჩვენ პარაშას ეგონეს. კაინის რუახი. ვლაპარაკობ რუახზე. ხო არის ნეშამა, ნეფეში რუახი. ნეფეში თუ იყო მიცრიელი იყო, მიცრიელი, ნეფეში. რომელი მიცრიელიც მოშე რაბენუ მოკლა. მოშე რაბენუ ხო ბრძანდებოდა ებელის გილგული. დაუკვირდეთ. მოშე რაბენუ ებელის გილგული ყველა კუთხიდან. ვლაპარაკობ ნეფეში, რუახი, ნეშამა. ყველა კუთხიდან დაუკვირდით კარგად. და მიცრიელი კაცი, რომელი მიცრიელიც მოკლა მოშემ, ის იყო გილგული მაგის კაინის მხრიდან. მეორე, რუახის მხრიდან ვლაპარაკობ, რუახის მხრიდან ეს არის რომელიც მოდის სხვა დროში, ბილყამის თაობაში და ისიც მოიყვანა გამჩენმა გაუშვა. ითრო მოდის მარტო ნეშამის მხრიდან. მაგრამ ნეშამა ყველაზე მაღალი. ამიტომ შიმღათ იუკამ, განა რემეზი მოგცათ რა. სიტყვაში ჩასმული არის სამივე გილგულები ვინ იყვნენ. მოკლედ, რო შევიდე ახლა. არის სიტყვები არა, ხაიმ ვიტალის სიტყვებია თავის პირუშებში, სეფერ ყეცადაყათში და რამოდენ ადგილებზე მაქვს ნახული კიდე. წერა სამ პირუშებ, არ შევდივარ ახლა მაგაში. მხოლოდ ამ პარაშაში ხედავ. თუ ამბობთ რომ მოშე ბრძანდება ეველი და ითრო არის კაინი. გამოუგზანა ამ სიტყვებით ითრო მოშეს. ანი ხოთენეხა ითრო ბაელეხა. მე შენი სიმავლე ითრო მოვდივარ შენსკენ. აუგირდი პირველ ბუკვებში ჩასმულია ეგანა სიტყვა ახი. ანი ალეფ. ხოთენეხა ხეთ ითრო იოთ. ახი ჩემო ძმაო. ახლა ამ გილგულშიო, ამ მოსვლაში, ამ მოვლენაში, ამ თაობაში მე ვარ სიმავრის შენ ახარ, ჩემი სიძეო, მაგრამ სინამდვილეშიო, მე ვარ შენი უფროსი ძმა და შენ ახარ ეველი ჩემი უმცროსი ძმა. ესე იგი, ე ყველამაზე ე ქვეყანა, ეს სამყარო არ არის მარტო რასაც თვალით ვუყურებთ ჩვენ. ახლა ჯიხარა კიდევ შენ მე რა ვიცი რომელი გილგული ხარ, მაგრამ გილგული ხარ. ნეშამა ხარ, ძველად მოსული ამ ქვეყნად, რაღაცის გამკეთებელი ხარ, ძველად ხარ, ხო? ყველანი ვართ. მეც ვარ, შენც ხარ, ყველანი მომსმენი, მეც ვარ, ყველანი ახალი ნეშამოთები არ იზარგეს რამსას. ერთი 500-600 წელიწადი არის, რომ ახალი ნეშამოთები ამ ქვეყნად აღარ მოდისო. ვინც მოდიან, ყველა მოდის გილგულები მარტო, ძველი ხალხის დაბრუნება და ტრიალობს ეს ბორბალი და მოდის. თუ ადამიანმა წაგდი ჯარაკანონიერადაო, ნეშამა ვერ ისვენებს, სანამ გილგულში არ დაბრუნდება, არ დაუბრუნებს თავის სასაფლო. ამაზე წერავს იქ. მოყავს ბაღას რაბი ისრაელ ბაღალ შემ-ტოვზე. რაბი ისრაელ ბაღალ შემ-ტოვი ეუბნება ერთ დღეს თალმიდებს, მაგ მაქვს სხვაგანაც წაკითხული ბავშვობაში. მაგრამ პერიოდში მახსოვს თუ არ ვცდები, თუ არ ვცდებ პერიოდს მახსოვს. თალმიდებ ეუბნება დავრაზმოთო ცხენებიო, ჩავდივართო რაღაცა სოფელშიო და ჩამოვიდნენ რაღაცა სოფელში. ვიღაცასთან მოაკითხენ ერთ ოჯახს. ნუ გლეხი კაცი, იქ არ. შე მე აბედა და მოთ მიწება მუშავებდა, ხარი პირუტყვი ცხვარი ბევრი ბატი ხათამი იდეური ცხოვრება სოფლური ცხოვრება. რაბიმ, რა თქმა უნდა, თალმიდმა დაარაკუნა, ბალაბაითი გამოვიდა, რაბის მობრძანდა რაბი რაბიო და რაბის უნდაო თქვენთანაო თუ შეიძლებაო რომ ამაღამაო მოისვენოს. კი ბატონო, დიდი სიამოვნებითაო და მიიღენ რაბი გამოდი, რა თქმა უნდა, გაუშალენ ხელად ოჯახში პურვარილი, მიღება, ცხოვრება, ყველაფერი. ბოლო-ბოლოს საკითხი საკითხზე რომ წავიდა, ეკითხება ბალაბაითი რაბის. რაბიო, რაღაცა მიზეზით ხარ ჩამოსული და რა არისო, რა შეგაწუხათო მითხარითო, შეიძლება შეგეხმაროთ. შვილო, მე არაფერი მინდა თქვენდანაო, მარტო ერთი რაღაცა მაინტერესებსო. ცხენი ყოლიაო, კარგი ცხენი ყოლიაო, კარგი, ძალიან აქებენო, ძალიან, ძალიან ამ ცხენსაო და შეიძლება თქვენი ცხენი ვიყიდო მეო. შემიძინო. ცხენები ბევრი მყავსო, რაბი. ხო, თუ თქვენ ინებებთო და გინდათ ცხენი ჩემდანაო, ცხენის ყიდვაო მაგიტომ შეყვიდო. რა პრობლემა ისეც გიმიშუქრია შენთვისო, რა პრობლემა არისო, ეხლა თუ 150 ცხენები მყავსო, ეგერაო, როყიმ ბაჰუ გასულები არიან მდელოზე მინდორში. მოქანაობენ, მოდიან, ცვალი, აიყვანე. ჩამოვიაროთო, მოდიო ერთიო, მაინტერესებს თვალით ვნახო და მერე გეტყვიო რომელი და რაო და რა. ერთი ცხენი იყო, ერთი ცხენი, არა მაგარი ცხენი, ძალიან მაგარი ცხენი. რომელიც ხუთ ცხენ უდროდა ძალით. და რაბიმ თვალი დასვა და ეს ცხენი მინდა მეო. რაბიო, თუ არ გეწყინებაო, ორ ცხენ გაჩუქებო და ეს ცხენი დამიტევეო. რა, სიტყვაში ვიცი შეიძლება დამიჭირო, მითხრაო რა, ეს ცხენიო, მაინცაო მაგარიឆხენი არისო. ამის ეს რასაც აკეთებსო, მეო გლეხი კაცი ვარ და მჭირდებაო ამის ძალაო. მივდივარო ქალაქშიო, სოფელშიო, ჩავდივარ. ია შამაი მირდუარეც, ქვეყანა საქმე მაქვს, აღება მიცემა ხალხის ნახვა, მჭირდება მაგარი ძალა და ეს ჩემთვის არის როგორც ფეხი და ხელი. რაბი ეუბნება, მე გთხოვ, რა თანხასაც დაასახელებო, მე იმ თანხას დაგიდებ ოქრზე. მხოლოდ ეს ცხენი მინდა რომ ნუ რაბიო, შევიდეთო, გავიჭამოთ რაღაცა, ვილაპარაკოთ მერეო. მალე დილა გაათენოს განჩემა მშვიდობითაო და მოკლედ. ბევრი რო არ გავაგრძელო. მეორე დილას რაბი ეუბნება, ნუ რა გადაწყვიტეო ცხენზეო და რადგანაც თქვენ ასე გინდათო ეს ცხენიო რაბიო, გადავწყვიტეო რომ ამ ცხენსაო გჩუქნი. მე მაგაზე ფულ არ ავიღებ. ჩემი თვალოსო მაგლად. რაბი ეუბნება, ჩუქნიო? ჩუქნი. მეო რო არ მიყვარსო საჩუქრებიო რაბი ეუბნება. შელომომ დასწერა სწონე მადანო ტიხიე. მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს შენთანაო თუ არ გეწყინებაო, შენო აქო მეზობელი გყავდაო თუ გასუხსო ერთი 8 წლის წინეთაო მე მგონი საქმობდი იმასთანაო ელხანანი ერქვა სახელად. ო არ ახსენო უხსენებელი სახელი ჩემ ოჯახში. რა მოხდა რა არის მე? ამპარაო წამართვაო წამგლიჯაო ქონებაო საქმეშიო ბიზნესშიო. დაიწყო მოყოლა. ამოყარა ყველაფერი. რაბიმ ისე ნელ-ნელა შეყვა ლაპარაკში, ამოაყარევინა ყველაფერი და რაბი ეუბნება, შვილო, მერეო რა პრობლემა არისო, რომ მიხვიდეო და სადაც ცხოვრობსო და მიაკითხო და მკვდარი არისო, წავიდაო, ნუ დაიწყო ცუდად ახსენებს მიცვალებულსაც და აგინებს, წყელის, რაღაცა და რაბი ეუბნება. არ გეწყინოსო გეუბნებიო, მაგრამაო მე მგონიაო მიცვალებულსაო უკვე ამდენი ძალა აღარ აქვს და არც არის ლამაზიო რომ მიცვალებული ახსენო ცუდადაო და ფულ მაინც აღარ დაგიბრუნებსო, ხო და მისი ოჯახიო გაკოტრებული არისო, ყველაფერი მოკლედ მოუყვე გაკოტრა და ოჯახი წააგე ქონება, მაინც არ შეარჩინა გამჩევა ჩემთან წაგელე ჭირი, მთელი ისტორია მო. რა გენაყოლება დადექი და თქვიო, მიპატიებია, ხო იხსენიე მისი სახელიო და ეპატიება ადამიანსაცაო და ისიც მოისვენებსო. ბოლოს იმ თქუაზე მიიყვანა რაბიმ ამ ლაპარაკში, ვიბრატორები ჩაუტარა ყველაფერი, დადგა ყან და დაიძახა. მიპატიებია ელხანანისთვინ, თუ რამე იყო ჩვენში გაუგებრობა გულით, სულით, მახულ. კივირწივრის ხმა ისმის მეორე კუთხედან. რა არის? კი დიდი ცხენი, რომელიც არის მაგარი მამუშავი ცხენი, წუთში გაგორებულა. ამან დაიძახა მახულ, ცხენი მომკვდარა. რაბი ეუბნება, ის ელხანანიო, მისი ნეშამა იყო ამ ცხენში. ის მოვიდა დააბრუნოს მისი ვალი შენთან, ამიტომ ხუთზომად გემსახურებოდაო, რომ მოასწროს, გადახდა ვალისაო, რაც ვალი ქონდა შენთანაო. ამიტომ ძლიერი, მაგარი, ფიზიკურად კი არა იმდენად ძლიერიო. მაგრამ სულიერად ისე უნდოდა შენთვის დახმარება გეწია, ვალის დაბრუნება, ყველაფერ ძალას ხმარო დაიკავდა. შვილო, ის ცხენი რომ მოკვდაო, ის იყო ცხენი, რომელშიც ელხანანის ნეშამა იყო. ახლაო, რადგანაც რომ აპატიე, მე ხომ აჩუქე ის ცხენი. ნაპატიები ხომ არისო? ეხლა მიცვალებულიც იმ ადგილზე სადაც არისო, მშვიდობით არის მოსვენებული. აქედან ვსწავლობთ, თუ კაცს კაცის აქვს, იმ ქვეყნად, როცა მიცვალდება, მაშინაც არ არის მოსვენებული თუ იმ კაცის ვალი დარჩა. ამას ამბობს ეუბნება ითრო მოშეს. იმედ ადავარაზე თაყასტე. რომ ამას გააკეთებ. სამართალი ჩატარდება სამართლითაო. მოსამართლეებ დანიშნავო. მეტი ხალხი მოვლიან სამართალში დადგებიან და მეტად გაიშიფრება საკითხებიო. მძიმეს შენთან მოიტანებენო. უბრალო საკითხები თვითონ გაშიტამენო. მაშინ ვეგამქოლა ამაზე ეს ერიც როცა მივლიან თავიანთ ბოლო ადგილზეო იავო ბეშა. იმიტომ მეუბნება სიტყვას ბეშა. აქ არ გულისხმობს ცოცხალ ადამიანს. მოწავლიან და მიცვალდებიან აქ დანაო მაშინაც მშვიდობით იქნებიან მისული იმ ბოლო ადგილზე, სადაც სულ ჩაბარებენ გამშებთან და სამართალში დადიან. თროს ფარაშან ბევრი გვასწავლის. ჯერ ერთი რა არის გმილ ესე. მეორე ვისწავლეთ, რომით რო იყო პირველი გერი, მორჯულებული ადამიანი მსოფლიოში, რომელიც აღიარებულია როგორც გერი. აქამდე ისრაელმა ვინც გამოვიდა ეგვიპტედან, ერთად ერთმა შათ მიიღო თორა, მაგრამ არ იყო გერივები, მორჯულებული ხალხი არ იყო. ეს იყო პირველი, რომელიც თორის მიღების შემდეგ მიიღო სმენა გულით მოისმინა, ჩაბეჭდა გულის დაფტრებში შინით და მოდის გამშენთან სრულიად. მეორე, მესამე, რომ თუ ყამალეკმა იმჯერა ხალხის გულის გაგრილება ისრაელის მიერ, ისრაელისადმი, რომ ისრაელის ასეთი ძალაც არ აქვე, როგორც თქვენ ფიქრობ და ნუ შეშინდებით, აი მე გავბედე, თქვენც შეგიძლიათ გაბედოთ. მოდის აკეთებს ეს დიდი უკაფო. მოდის მეორე მხარედან და თუ მე ამ ხელა ქომერიყაბო და ზარის. მსოფლიოში არ არსებობს სიძნე, რომელიც რომ არ მაქვს ნასწავლი. არ არსებობს ძალა, რომელსაც არ მემსახურე. მე ვაღიარებ და ვამბობ, რომ არ არსებობს ძალა ამ ქვეყნად, მხოლოდ გამჩენი ღმერთი თქვენი. მსოფლიო მოისმინოს ესო და გაიგოსო მაგალითი ჩემთანაო. გამჩენმა მოშეს უბრძანა: შენ არ გახვალ შენ ცოლისთვის, რომ მიიღო ცოლი და ნუ ცოლ მიიღებ და რადგანაც ცოლი მოვიდა მამამისად პატივს ცემ. არა, არ ჩვილებისთვის. გავაროთ. შენ გახვალ ითროსთვის. პატივცემ ითროს. იმიტომ ეკუთვნის გულით არ იყოს. სულით არის გაერთიანებული. შენი ყოფრაში მის ოჯახში ის უკვე მორჯულდა გულით, მაგრამ ფიზიკურად არ მორჯულებულა. ახლა კი მოვიდა ბოლო გრძნობამდე და გამჩენის სამსახურში შემოდის და უნდა მიიღო მაგ ადამიანი. ამიტომაც არის მიიღო მოშე რაბენუ, გადის მოშე, ღებულობენ ითროს. ეს ფარაშა ჩვენ ბევრ რამეს გვასწავლის. მე აქ ვერ შევეხე ასე რომ დადიბროთ 10 ცნებას, რომელიც ამას ცალკე და არა შეგვიძლია და ქვეყანა სადარაშოა პატარათი პროსტო რო იტყვიან აქცია ამაზლე ასე და მე თან კიდე ბოდიშ თხოვე რომ ყველაგან ცოტა სუსტად ვარ, ძალიან სუსტად და ნუ გარკვეული მიზეზების გამო დღეს ჩემი დიაგნოზა, ჩემი პროცედურები რაც არის დიალიზი გავაკეთე საღამოზე. ზუსტად არ შისწინეთ. ხო და ძალიან სლაბად, სუსტად, მაგრამ ბარუხ ჰაშემ, გაკვეთილი მაინც, რომელიც რომ კვირეული ერთხელ არის, დევარიომ ბიომო, თავის მოყეთში, თავის დროზე, მაინც არ გავაცდინე. იმიტომ ხალხი რეკავს. ქვეყანა ხალხმა დარეკა. ქვეყანა კუთხეებიდან, მსოფლიოდან კაცო. და გაკვეთილი არ არის, გაკვეთილი ჩემ ცოლი კითხებიან, მე ვეკითხებიან და ხო ხედავ რომ ასეთი გაკვეთილი ბარუხ ჰაშემ ისე მიდის რომ ხალხ უყვარს, ხალხი სწავლობს ერთ ორ სიტყვას, სწავლობს ერთ ორ ალახას, იგებს შინაარსს თორისას მეტი სიღრმით, მეტი გაგებით და ამისათვის მე ამის დათმობის საშუალება არ მქონდა რა თქმა უნდა და მაინც ჩავატარეთ ეს გაკვეთილი და მართლაც როგორც ვამბობ, ყველას ჯანმრთელობას ვუსურვებ, ბედნიერებას. ღმერთმა ქნას რომ მშვიდობის ამბები მეგვესმინოს ამენ ხვალ, პარასკევი დღე არის და მე ვიკეთებ მეორე ვაქცინას ვიკეთებ უკვე ხვალ. რა თქმა უნდა, ცოტა სლაბად ვიქნებ, მაგრამ შეგვეწიროს გამჩენი რომ მშვიდობით, დოლათიანად, ბედნიერად და მე ჯამათს ვუცხადებ, ვამბობ. ყველა ვალდებული ვიხართ გაკეთეთ. ყველა. აქ იბადება აზრები, მე არ ვიცი სად მოდის ეს გლახური აზრები, შეშინია ზოგიერთებს, მე არ ვიცი პროსტო. მხოლოდ გააკეთეთ, გადაერჩინეთ თქვენი სულები, დიდი რამე ბრძანება, რაბი კანიევსკი. დორადორი ბრძანდება, კიდე ქვეყანა რაბები ჩვენი სასამართლომაც გამოაცხადა დავწერეთ მაგაზე განცხადება სპეციალურად და მე ვთხოვ ყველას რომ თავი დაიცავით, შეინახეთ და ღმერთით ბრძანდებოდეს ჩვენი მფარველი, შემნახველი, მრავალ წლებ დაგასწროთ გამჩენმა ამენ რაც რომ ჯანმრთელობით, აცლახით, გამარჯვებით, შაბათ შალომ, შაბათ შალომ, შაბათ შალომ.